რატომ არ მისცემდით ხმას ზალიკო უდუმაშვილს? რატო არ მისცემდით ხმას ზალ უდუმაშვილს? რატო არ მისცემდით ხმას ზალ უდუმაშვილს? რატომ უნდა მიცე? პირიქით ძალიანაც მივცემდი ხმას, იმიტომ რომ თბილისელია პირველ რიგში და ძალიან კარგი ადამიანია და ძალიან კარგი პიროვნებაა. რატომ არ მისცემდით ხმას ზალ უდუმაშვილს? Ну, ицит რა არის? რო ვაკვირდები, გამიგე? ძალიან დაბალი რო ვთქვა, პროდუქცია. კარგი ჟურნალისტია, კარგი ქალაქელი ტიპია, კარგი ადამიანი, მაგრამ მაინც არ მივცემდი და რატომ აკეთე? თუ ჩემი პოზიცია გაინტერესებს, არც ერთ თავრობა არ მაინტერესებს, მაინტერესებს ქვეყნისთვის ვირ გააკეთებს კარგს. რატო არ მივცემდი? პირიქით დიდი სიამოვნებით ვაძლევ ხმას. არავის არ ვაძლევ ხმას. იმედი მაქვს დაკარგული და ამიტომ. რატომ არ მისცემდით ხმას ზალ უდუმაშვილს? რატომ არ მივცემდი? პიროვნულად ძალიან მომწონს, მაგრამ ნაცების დაბრუნება ნამდვილად არ მინდა. საერთოდ არც ერთი არ მაინტერესებს უკვე. ჯერ არც არ მაქვს გადაწყვეტილი ვის ვაძლევ ხმას, მაგრამ არ ვიცი, შეიძლება მიმეცა ხმა. რატომ არ მისცემდით ხმას ზალ უდუმაშვილს? იმიტომ რომ ნაციონალია. როგორც პიროვნება ძალიან მომწონს, მაგრამ ნაციონალებს ნამდვილად არ მოწევდი ხმას. ალბათ იმიტომ რომ არ არის პოლიტიკაში გამოცდილი კადრი. რატომ არ მიცემდი ხმას? საერთოდ ვაპირებ რომ არ მივიღო არჩევნებში მონაწილეობა. იმიტომ რომ ნაციონალური პარტიის წარმომადგენელია. ვაპირებ რომ მივცე ხმა. იმიტომ რომ გონია რომ სამართლიანია, ჯერ ერთი და ჟურნალისტია. სამართალ როგეთრავავ შეერავის არ ვაძლევ ხმას. ვაუ. ნათელაშვილი, ნათელაშვილს უნდა მივცე ხმა. რატომ არ მისცემდით ხმას ზალ უდუმაშვილს? რატო უნდა მივცე? ნამდვილად ვერ მიცემდი ხმას, იმიტომ რომ იგი არ არის ჯერ იმისათვის მზად რომ თბილისის მართველი იყოს, თბილისის ხელმძღვანელოს. რა გითხრათ? იმ პარტიის მემკვიდრეობა შაუდგა სათავეში რეალურად. რომელმაც 9 წლის განმავლობაში თავისი მინუსებით და პლუსებით მაინც ქვეყანა რაღაცას დაამსგავსა, მაგრამ მაინც მიუღებელია ზოგადად ნებისმიერი ეროვნული მოძრაობის კანდიდატი ჩემთვის რა. მივცემდი, რატო არ მივცემდი? ვინ თქვა? იმიტომ რომ, რავი, ახალგაზრდა, იცის თბილისური ცხოვრება და ყველაფერი. ჟურნალისტიკა ისე რო იყოს, უფრო უკეთესი იქნება. რატომ არ მისცემდით ხმას ზალ უდუმაშვილს? არ მაქვს ამაზე პასუხი. არა, მივცემდი. რა, უბრალოდ. მე არავის არ ვაძლევ ხმას. ასეთი არ არის ღირსი და იმიტომ. რატო არ მივცემდი? იმიტომ რომ ნაციონალებთან არის, აი მაგიტო არ მივცემდი. აი, რომ მაგიტო არ მივცემ. და შეიძლება კაი ადამიანი, მაგრამ ზუსტად მაგიტო არ მივცემ. და საერთოდ ნაციონალებთან ვინც არის, და ჩემი ძალიან გასაკვირია რა. საერთოდ არ მონაწილეობ არჩევნებში. უდუმაშვილები და ზმანი მისნი არიან ყოფილი ნაციონალები, რომლებმაც დააქციეს, დაანგრიეს ქვეყანა და ახლა აღშენებლობას პირდებიან. ძალიან რთული შეკითხვა არ არის, ცუდი პიროვნება, მაგრამ მაინც ნაციონალია და იმით ვარ მიჩვენდი ხმას. მომწონს რაღაც რაღაცები მისი აზროვნება და ისე გადაწყვეტილი არა მაქვს სიმართლე გითხრათ ვის მივცემ ხმას. რატომ არ მისცემდით ხმას ზალ უდუმაშვილს? რა ვიცი, არც ვიცი, არც მაინტერესებს არანაირად. არ ვიცი, არ ვინტერესდება ზალ უდუმაშვილს საერთოდ.